მინისტრების მოადგილეების საკითხი ორ კვირაში გადაწყდება, ასევე ორ კვირაში შედგება სასწრაფოდ გასაკეთებელი საქმეების გრაფიკები. ამის შესახებ განცხადება პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა. დილიდან პრემიერთან შეხვედრებს მართავენ მინისტრები. რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის პაატა ზაქარეიშვილის განცხადებით, მას ერთი მოადგილე ეყოლება, მთავარი პრიორიტეტი კი აფხაზ და ოს ხალხთან კონტაქტების აღდგენა იქნება. ივანიშვილთან 18 საკითხი მიიტანა განსახილველად უმრავლესობის ლიდერმა დავით საგანელიძემ. ისით მით პარლამენტსა და მთავრობას ერთმანეთთან აქტიური თანამშრომლობა ექნებათ. ერთ საათში კი, როგორც უკვე გითხარით, სახელმწიფო კანცელარიაში მთავრობის სამუშაო შეხვედრა დაიწყება. ისთან პირველი სამუშაო შეხვედრა თბილისში. მე ჩავაყენე საქმის კურსში პრემიერ-მინისტრი სისტემაში შექმნილ ვითარებაზე, ფინანსურ მდგომარეობაზე, ასევე ჯარების დღევანდელ საბრძოლო მზადყოფნაზე და ჩვენ გავაგზელებთ კაბინეტთან ერთად უკვე დღეს სამუშაო შეხვედრა.